ამ ვიდეოში გადავგებთ Brawl Stars ვიდეოს, სადაც განვიხილავთ ჩემს აქაუნტს. კი, Brawl Stars ვიდეოს, სადაც განვიხილავთ ჩემს აქაუნტს. მოკლედ, და ლაიქით გამოიწერეთ, ავიდეთ 300 გამოწერაზე. თქვენთვის არის მხოლოდ ერთი მიჭერა უნდა, მეტი არაფერი და დაალაიქეთ, გააგრძელეთ ვიდეოს ყურება, ვსიო. დავიწყოთ. აქ ხედავთ ალბათ სახელს ზეტა თემო, რა თქმა უნდა ზეტას ფანი ვარ. 40,114 პრესტიჟი. ყველაზე დიდი რანკი, რა ქვია ამას? მითიკი ეკაუნტი შეიქმნა 2004 წელს. ძალიან ისეთი ეკაუნტია, ძალიან მაგარი ეკაუნტია რა. სამი სამზე მოგვევი 3200, შოუდაუნი 600, ყველაზე ბევრი ვიზიტორი კი 15 ადრე მქონდა ძველ აკაუნტზე 45 თუ რაღაცა. ჩემი საყვარელი ბრაულერი რა თქმა უნდა ქროუ. 40,200 თასი და შევიდეთ ახლა ბრაულერებში. დავიწყოთ შელი 9 ფაუერი ბაფიები, სკინებიც მაქვს ასე თუ ისე. ნიტა. ნიტა არც ისე მეავასება, აქ გაჭულიც არ მაქვს. კოლტი. კოლტი უკვე ძალიან მევასება კოლტი. კაი გაძლიერებულიც მყავს. ბული არც ისე მომწონს, მაგრამ ძალიან ბევრი სკინები მაქვს. არ ვაპირებ ალბათ 1000 აქაჩოს, მაგრამ შემდეგ უმეჭველი აქვაჩავ. ბროკი. ბროკი ძალიან კარგი ბრაულერია. ელ პრიმოს თანდათან ავქაჩავ, მოვიხოდები. შემდეგი არის ბარლი. ბარლი რო გითხრა სიმართლე არც ისე მომწონს. მაგრამ ნუ კაი ბრაულერი. პოკო. პოკოც მომწონს, ვერ წყვეტ ცუდიაო. როზა, როზა არ მევასება. არც ჯესი არ მომწონს აქ. ძალიან კაი სკინიც მაქვს ჯესიზე. დინამაიკ ჩემი მეორე საყვარელი ბრაულერი. შემდეგ ტიკი. ტიკი, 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 ტიკი. ტიკის ავქაჩავ ალბათ, როცა დრო მოვა. ეიტბიტი. ეიტბიტი ძალიან მომწონს და აქაჩული აქვს, მაგრამ ერთ დღესაც 1000 ტროფიზე ავქაჩავ, ანუ პრესტიჟზე. შემდეგი რიკო. რიკო ძალიან მიყვარს. ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ბრაულერი და პრესტიჟზეც ჩაქაჩულია. დერილიც ძალიან მომწონს დერილიც, ძალიან კაი ბრაულერია. პენი. პენი არც ისე მიყვარს, სკინები არ მაქვს, ეს ორი სკინი მაქვს მხოლოდ. კარლისაც 1000-ზე ავქაჩავ. შანსი არა რომ არ ავქაჩავ, ხო ბრაიდერ კარლი და ბაიკერ კარლი. 9 პაუერზე. ჯეკის. ჯეკის 1000-ზე ავქაჩავ, აი უმეჭველი ვიცი. თანდათან მოვხოდავ რა. გას. გასი არც ისე მევასება, ცუდი ბრაულერია, არ მომწონს. ბო. ბო იყო, ანუ 6-7 წლის რო ვიყავი ჩემი საყვარელი ბრაულერი. ემზი ძალიან ძლიერია ამ მეტაში, მაგრამ არ ვაპირებ ჯერჯერობით აქაჩოს. შემდეგ სტუ. სტუ მიყვარს, ძალიან მომწონს სტუ. ვერ ეტყვი რომ ცუდია სტუ, მაგრამ სტუ მიყვარს ძალიან და ესეთ სკინებიც და 10 ფაუერზეც პლუს პრესტიჟიც მაქვს. პაიპერიც ძალიან მომწონს, ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ბრაულერია პაიპერი. პემი. ახლა ვერ გეტყვით რომ პემი მიყვარს, რადგან ძალიან შედარებო ბრაულერია. ფრენკი. დადგება დრო, როდესაც ფრენკს ავქაჩავ 1000 თასზე, იმიტომ რომ ძალიან გაძლიერებული მაქვს. ბიბი, ბიბისაც 1000-ზე ავქაჩავ, ეს ჩემი საყვარელი სკინია. კურსეთ პირად ბიბი. ბი არ მიყვარს მიზღება. ნანი. ნანის ბიჭო ვერ ეტყო ცუდიაო. ნანი კაი ბრაულერია. პროსტა აქაჩვა ედგარი ყველა ბავშვის, ანუ საყვარელი ბრაულერი ბავშვები ვინც ბრაულს თამაშობენ, ყველას უყვარს ედგარი. შემდეგ გრიფი. გრიფი კაი ბრაულერია, ავქაჩავ რა თქმა უნდა, აქ გოლდის სკინიც მქონია, მაგრამ ეს მირჩენია. გრომი, გრომს 1000-ზე ავქაჩავ, დადგება დრო. ნუ ბონი არ მიყვარს, არც ვაპირებ აქაჩვას ჯერჯერობით. გეილი, გეილი ნორმალური, კაი ბრაულერია. კოლეტი, კოლეტი 1000 თასზე აბა უეჭველი იმის გამო რომ სამივე ბაფი მაქვს და დავამაქსავ კიდეც. ბელი, ბელი ვერ იტყვი, კაი ბრაულერიაო, მაგრამ რატო ვერ იტყვი, იტყვი. ვისაც მოსწონს, მოსწონს. ეში, ეშს ერთი პერიოდი ვქაჩავდი ეშს თასები, ბევრ თასებზე რა, მაგრამ მერე შევწყვიტე, იმიტომ რომ აღარ მომწონს ამ ბოლო დროს რაღაც. შემდეგ ლოლა და კიდევ შეგახსენებთ, რომ დაალაიქეთ და გამოიწერეთ ბიჭო. ავიდით რა, 1000 გამომწერს, ჯერ 365 , მაგრამ ჯერ 300 და შემდეგ წავიდეთ შემდეგ გამომწერებისთვის. ერთი მიჯერა უნდა, მეტი ხო არ უნდა, უცებ დალაიქე, გამოიწერე, გააგრძელე ყურება რა. ესე. მოკლედ დავიწყეთ, აგერ მენდის 1000 თასზე უეჭველია ვქუჩავთ. მენდის ახლა მოვალში რა თქმა უნდა 1000 თასზე ვქუჩავთ, ძალიან კარგი ბრაულერია, შემდეგ მეისაც ავქაჩავ, მოვადრო. აქ სკინი, ერთი სკინი, ორი სკინი მაქვს, ჰენკი. ჰენკზე ვერ ვტყვი, კაი ბრაულერიაო. ზოგს უყვარს, ზოგს არა. პერლი ერთ-ერთი კარგად განძობო ბრაულერი. ლავრიტი და ლორი, მე ესე ვეძახი. კაი ბრაულერია რა, 1000-ზეც ავქაჩავ. ანჯელო. ანჯელოს მაქვს ორი სკინი, ორივე ძალიან კარგი, მაგრამ ტენგუ ანჯელო საუკეთესოა ალბათ. დღეს დავაგდე სხვათა შორის. ბერი. აქ ბერი არ მევასება, არ მომწონს. შეიდიც, ნუ არ ვარგა. მიპლი, ოპა, მიპლი კაი ბრაულერია როგორც ვიცი. ფრანკი. ეს სკინი უფასოდ გაჩუქეს, ალბათ ყველამ იცით. 9 ფავორიტზე მყავს და რა ვიცი, მორტისი ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ბრაულერი, რომელიც მიყვარს აი ძალიან. ჩემი აზრით მორტის საუკეთესო სკინი არის ალბათ, რა თქმა უნდა, ის და მაქსიმუმ ყავს, პრესტიჟიც არის. ტარას, კაი სკინი და ფავორი რომ მქონდეს, უეჭველი 1000-ზე ავქაჩავდი. შემდეგი არის მაქსი. მაქს 1000-ზე ავქაჩავ, აი ნახეთ რა სკინები აქვს. მაგრამ ჩემი საყვარელი მაინც ჰელმექს მაქსი არის. მისტერ პი, მისტერ პი კაი ბრაულერია, ოღონდ უნდა დაამოვა, და ვსიო რა. სპროტი, სპრაუტი, ჩვენი შპროტი. ნუ კაი ბრაულერია, ცუდი ბრაულერი ვერ იტყვი შენ. ბაირონი 10 ფავორიტზე მყავს და ანუ ჯერ მხოლოდ 500 თასზე მყავს. ამას 1000-ზე ავქაჩავ უეჭველი. სკვიკიც კაი ბრაულერია, ცუდია ვერ ვტყვი, რაფსიც, ნუ წავა რა. ბაზიც ძალიან მომწონს. აგერ ბაზის სკინი, პრესტიჟიც არის. ფენგი სხვათა შორის ახალი დაგდებული მყავს და ჯერ არ არის აქაჩული და ავქაჩავ შემდეგ. ივისაც რა თქმა უნდა ავქაჩავ. ოტისზე მაქვს დემონ ოტისი, ალბათ საუკეთესო სკინი. შემდეგი ბასტერი, ბასტერზე სკინი არ მაქვს, პინები არ მინდა. პინები შეფასება. გრეი, არტი. არტი არის ძალიან კაი ბრაულერი, უბრალოდ სუპერი რო აქვს მაშინ რა. შემდეგ არის ვილოუ, ძალიან კაი სკინი მაქვს, ძალიან მომწონს ვილოუ. ჩარლი, აი მეზიზღება ეს ბრაულერი, საერთოდ რატო არსებობს? შემდეგ მელოდიც ნახე რა სკინი მქონია. ოთხ ფავორიტზე საცოდავ მელოდი, საერთოდ არ ყავს ბაზარი. კლენსი ნუ ნორმალური ბრაულერია, კაი ბრაულერია. მო არის ალბათ ძალიან კაი ბრაულერი, მაგრამ აქაჩული არ მაქვს. ოლიზე მაქვს ორი სკინი. ოლი ჯი ენ ფარაონ ოლი, ალბათ ეს საუკეთესო სკინია. ლუმი. ლუმიზე Dark Knight ლუმი მაქვს და ფინქსი. ფინქსზე მაქვს აი ეს Void Master ფინქსი. აი ხო იცით, აი აქ რო შეხვიდრეთ, აქ რო აგროვებთ, აი მაქედან მაქვს. ჩავიდეთ გვერდით. ფინქსთან ვიყავთ. შემდეგ ჯეიონგი. ამას უეჭველი 1000 ავქაჩავ, იმიტომ მომწონს ეს ბრაულერი. ჯიჯი. ჯიჯიზე ვერ ვტყვი, კაი ბრაულერი. ანუ კაი ბრაულერია, უბრალოდ დამოღამებული უნდა ქონდეს. ნაჯიაც კაი ბრაულერია, უბრალოდ დამოღამება საჭიროა. შემდეგ სპაიკი, რობო სპაიკი მაქვს სულ ოთხი სპაიკი და ოთხი სულ მაქვს ოთხი სკინი სპაიკზე და რობო სპაიკი ჩემი ფავორიტია. ასე მყავს პრესტიჟზეც. ქროუ ჩემი საყვარელი ბრაულერი, რომელიც მომწონს ყველაზე მეტად და ნახე, მე ჩემ ქროუს მყავს, მაგრამ გუარდიან ქროუ ყველას მირჩევნია. ლეონი. ლეონიც კაი ბრაულერია. 9 ფავორიტზე 500 თასი. სული. სუჯი ყველაზე მეტად მომწონს. აი ეს ტიტული ბრო, ეს ტიტული ყველაზე მეტად მომწონს და აუცილებლად ავქაჩავ მაგისთვის. შემდეგ ჩესტერი პრესტიჟი 9 ფავერი, სკინები არ მაქვს და კორდელიუსი 300 ჯემიანი სკინი და ეს 200 ჯემიანი თუ 170. მაგრამ ეს სკინი ჩემი ფავორიტია, რა თქმა უნდა. კიდი. კიდიც რა თქმა უნდა 1000-ზე მარლინო კიდი აქვს, ბილიზე კიდი და ლოქპი კიდი ჩემი საყვარელია, რა თქმა უნდა. კენჯი ძალიან მევასება, ერთი სკინი მაქვს, იმიტომ რომ სხვა სკინი ამას არც აქვს. იმ. სკინის გარდა, ერთი სკინი გვაქვს ბრაულ პასი მაგის გარდა და ბოლო ბრაულერი პირს. პირსი ჩაქაჩულია მყავს და ეს სკინი ღირს 300 ჯემი მგონი და ეს სკინი მაქვს რა. მოკლედ ეს იყო ჩვენი აკაუნტი. ძალიან ბევრი ბრაულერები მაკლია. რო გითხრათ, პრო პასი დახურული მაქვს, რა თქმა უნდა. შემდეგ ბრაულერს მეგს განახებ თუ მეგზე რომელი სკინი მაქვს, ეგ შეიძლება ყველას ჰქონდეს. მაგრამ მაინც ხო რაც აი ეს სკინი მაქვს მეგზე და დრაკოზე მაქვს, ანუ ეს სკინი მაქვს დრაკოზე და ემბერზე მაქვს კიდე Star Patrol ემბერი. სენდიზეც მაქვს სკინი, ეს რაღაც სლიპი სენდი, გლოუბეტზე არ მაქვს, ამას არც აქვს სკინი. ამაზე გრაფიტიალი, ჯუჯუზე სკინი მაქვს, როგორც მე ვიცი, თან ორი ცალი. ლილიზე მაქვს ანჯელ ლილი, აუ ნახე რა სკინები მაქვს ამ ბრაულერზე, რომლებიც არ მყავს. ლუზე არ მაქვს სკინი, ჯინზე მაქვს სკინი. მოკლედ აქ დავასრულებთ ამ ვიდეოს. Peace. დაალაიქეთ და გამოიწერეთ.